სულ წელს მიღეთო გეხმა ბაკალავრიატში 13 საბაკალავრო პროგრამაზე ახალციხეში და 3 საბაკალავრო პროგრამაზე ახალქალაქში. ეს პროგრამები გაერთიანებული არის 4 ფაკულტეტზე. ჰუმანიტარული განათლების უმანიტარულ სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტზე არის ისტორიის, ქართული ფილოლოგიის, ინგლისური ფილოლოგიის, ჟურნალისტიკის და დაწერილი განათლების სპეციალობები. რაცა იურიდიულზე, ჩვენ იურიდიულზე თონდა გასულ წლებში სამართალდამცველობის ეხლებოდა მიღება უკვე აკრედიტებულ სამართლის პროგრამაზე. ასევე იურიდიულ ფაკულტეტზე იქნება საჯარო მართველობის პროგრამა, რომელიც სიახლე არის წელს უკვე ჩვენ უნივერსიტეტისათვის. ბიზნეს ადმინისტრების ფაკულტეტზე ტრადიციულად ჩვენ მიღება ქონდა ხოლმე სამ სპეციალობაზე. მიმდინარე პერიოდში ჩვენ უკვე მიღება გვექნება ერთ სპეციალობაზე, მხოლოდ იმ განსხვავებით, რომ ეს ერთი სპეციალობა, ბიზნეს ადმინისტრების სპეციალობა, მოიცავს სამ მოდულს. ეს სამი მოდული, რომელიც თავის დროზე იყო სამი სპეციალობა. მეორე კურსამდე ისწავლიან ერთიან საგნებს ერთ ყველა სპეციალობის წარმომადგენლები, ხოლო მეორე კურსის შემდეგ უკვე აერჩენენ თავის სპეციალობას. ეს არის ფინანსები, მენეჯმენტი და საკონტროლო აღმოცენება. ასე რომ, მართალია პროგრამაზე, ერთ პროგრამაზე შემოგვიან ბიზნეს ადმინისტრაციის სტუდენტები, მაგრამ შემდგომ უკვე მეორე კურსის შემდეგ სამ სპეციალობაზე განაწილდებიან. რაც შეეხება მეოთხე ფაკულტეტს, ეს არის საბუნებისმეტყველო პროფესორი ინჟინერი, საკრავთა საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტი. აქ მიიღება გაქვს ინფორმაციული ტექნოლოგიებზე, მათემატიკის, აგრონომიისა და ეკოლოგიის სპეციალობებზე.